სახელითა მამისათა და ძისათა და სულისაწმინდისათა, ძვირფასო მამებო, ძმებო და დებო, გილოცავთ დღევანდელ კვირა დღეს. დღეს სახარებიდან წაკითხული იყო უფალ იესო ქრისტეს იგავი ერთ მდიდარ კაცზე, რომელიც მთელი ცხოვრება მატერიალურ დოვლათს აგროვებდა და ამისთვის ბევრს შრომობდა, მიწას ამუშავებდა და ასე შემდეგ. და ერთხელ ისეთი უხვი მოსავალი მიიღო, რომ ადგილი აღარ ჰქონდა სად შეენახა ეს ყველაფერი. და ამიტომ იფიქრა, ძველ ბეღლებს დავანგრევ, ახლებს ავაშენებ, იქ ყველაფერს დავაწყობ და ჩემს სულს ვეტყვი. სულო გაქვს შეგროვილი მრავალი წლისთვის დოვლათი. ახლა მოისვენე, ჭამე, სვი და იმხიარულე. მაგრამ ღმერთმა მას უთხრა, უგუნორო კაცო, ამაღამვე გარდაიცვლები. ეს ყველაფერი რაც შეაგროვე ვიღაც დარჩება. ასეთი იგავია. და რა თვისებას ვხედავთ ჩვენ ამ კაცში? ის აგროვებდა სიმდიდრეს მხოლოდ თავისთვის და სულ არ უფიქრია იმაზე, რომ ღარიბებისთვის მიეცა რაიმე. მისი მიზანი იყო, ცხოვრების მიზანი იყო სიმდიდრის შეგროვება. და აი, როდესაც ჩათვალა, რომ ამ მიზანს მიაღწია, ესე იფიქრა, ახლა მოისვენებ, ჭამ, სვამ, ვიმხიარულებ და უეცრად მოვიდა სიკვდილი. და ამიგავს უფალი იესო ქრისტე შემდეგი სიტყვებით ასრულებს, ასე მოუვა ყველას, ვინც მხოლოდ თავისთვის აგროვებს და ღმერთში არ მდიდრდება. აი, ძვირფასო ძმებო და დებო, ჩვენს საზოგადოებაში, ჩვენ შორის უმრავლესობა არ ვართ დიდრები. ძალიან ბევრია ღარიბიც ჩვენ შორის. ამიტომ თითქოს ეს იგავი ჩვენ არ უნდა გვეხებოდეს. მაგრამ სინამდვილეში უშუალოდ გვეხება ჩვენ ეს იგავი, ვინაიდან თანამედროვე ადამიანის ძირითადი მისწრაფება სწორედ ეს გახდა, მიწიური კეთილდღეობის მოპოვება და მატერიალური სიმდიდრის მოხვეჭა, დაგროვება. ამ იგავით უფალი არ ამბობს, რომ თავისთავად სიმდიდრეა ცუდი რამ და მატერიალური სიკეთე რამ ცუდია თითქოს. არა. ის ამბობს, რომ როდესაც სიმდიდრის მოხვეჭა ხდება თვით მიზანი ცხოვრების, როდესაც მას ენიჭება თვითკმარი მნიშვნელობა, აი ეს არის არასწორი. ნუ თუ იმისთვის მოგეცა შენ სიცოცხლე, რომ მოიხვეჭო პატივი, თანამდებობა, ფული, არ ვიცი რა, აგარაკები, მანქანები და ასე შემდეგ. შეიძლება ეს იყოს მიზანი ადამიანის ცხოვრების, ამისთვის შექმნა ღმერთმა ადამიანი? რადგან ასეთი ცხოვრება ხელს უშლის სულის ცხონებას და მოდის სიკვდილი და ეს ყველაფერი მთავრდება. ამიტომ ამბობს უფალი ამიგავში, რომ ღმერთში მდიდრდებოდეთ, ამისკენ მოგვიწოდებს მაცხოვარი. და რას ნიშნავს ღმერთში გამდიდრება?
რა არის ის ფასეულობა, რომლის მოხვეჭად შეიძლება იყოს ნამდვილი მიზანი ცხოვრების? რას გვამდიდრებს ღმერთში? ღმერთში გამდიდრება ნიშნავს, რომ ჩვენში გაიხსნას ყოველივე ის საუკეთესო, რაც უფალმა მოგცა, რაც ღმერთმა მოგმადლა. ეს ნიშნავს, რომ დავიცვათ მისი მცნებები, მივდიოთ მის მცნებებს, ნორმებს, მის მიერ დადგენილს. და ეს მცნებები და ნორმები, ძვირფასო ძმებო და დებო, არის სიყვარული პირველ რიგში. მაგრამ არა ისეთი ეგოისტური სიყვარული, რომელმაც ეს მდიდარი კაცი აიძულა, რომ მისი ბეღლები აევსო ქონებით, რომ ეჭამა, ესვა და ემხიარულა. ესეთი ცხოვრება დამღუპველია სულისთვის, სულის მომაკვდინებელია. არამედ ის სიყვარული, რომელიც არის ჩვენში ღვთის ხატება. ღმერთი სიყვარულია და აი ჩვენი შინაგანი არსიც, რომელიც ჩადებულია ადამიანში, არის ღვთის ხატება და მსგავსება. და როცა ადამიანი ამას ახორციელებს, მხოლოდ ამ შემთხვევაში შეიძლება შეასრულოს თავისი დანიშნულება, იცხოვროს ღვთის ნებით, გქონდეს აზრი მის ცხოვრებას და გარდაცვალების ჟამს, გარდაცვალების წინაშე არ აღმოჩნდეს, რომ ფუჭი იყო მისი ცხოვრება და ის მიზნები, რისთვისაც ადამიანი ცხოვრობდა. რატო? იმიტომ რომ ეს ყველაფერი და სიყვარული, რომელზეც ჩვენ საუბრობთ, მარადიულია, ღვთისგან ბოძებულია. და ჩვენ მოწოდებულები ვართ, რომ ეს ტალანტი გავამრავლოთ სიყვარულის ღვაწლით. აი ეს არის უმთავრესი, რასაც უფალი ითხოვს ჩვენგან. და რაც უნდა იყოს ადამიანის თავარი ცხოვრების მიზანი. აი ძვირფასო ძმებო და დებო, ჩვენს აი ამ მდიდარი კაცის მსგავსად გვაქვს ჩვენი ბეღლები. რა არის ეს ჩვენი ბეღლები? ეს არის დრო, რომელიც ღმერთმა მოგცა ამ ცხოვრებისთვის. და აი ამ დროს თუ ჩვენ მოვახმართ მხოლოდ მატერიალური დოლათის მოხვეჭას, 1000 გვარ ამაოს აზრუნავებს, ამიგავის მიხედვით როგორ არის? მოვა სიკვდილი და აღმოჩნდება, რომ ამ ჩვენ ბეღლებში ეს ბეღლები სავსეა ისეთი რამით, რაც არავის არ ჭირდება საერთოდ. ამიტომ დავფიქრდეთ აი დღეს წაკითხულ ამ საოცარ იგავზე და ვეცადოთ, რომ ჩვენი ბეღლები ავავსოთ ისეთი დოვლათით, ისეთი ფასეულობებით, რომელიც ღმერთში გაგვამდიდრებს. ამინ. დღეს სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქ ილია მეორის ლოცვა კურთხევით ლოცავთ გურგუჩიანების გვარს. ღმერთმა დაგლოცოთ, გაგახაროთ და გამრავლოთ და აგავსოთ სულიერი სიმდიდრით და ამ ქვეყნიური სიმდიდრეც და სიკეთეებიც არ მოგაკლოთ უფალმა.